გთხოვთ შეეგებოთ ტელეიმედის პროექტის პატარების დიდი შოუს წლევანდელი სეზონის მონაწილეს კატო ასპანაშვილს. მოდი გენაცვალე, ალამაზია. ელდანდი. კატო, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, შემოგვირფასე. ერეკეთ მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ყველამ ვიხილეთ შენი გამოსვლა პატარების დიდ შოუში და ყველა ძალიან მოგვეწონა. მადლობა. და იცი რა მინდა კითხო, მოდი მაყურებელს უთხრა, შენ საიდან ხარ? ვიცი რომ ულამაზესი სოფელია? რუისპირიდან. მოვიკითხავ ყველა რუისპირელს დიდი სიყვარულით. ვიცი რომ შენ ძალიან ბევრ რამეს ხარ შეკიდებული, სწავლობ, ისეთი დატვირთული და საინტერესო ცხოვრება გაქვს. გარდა იმისა, რომ კარგად მღერი, ტანვარჯიშით ხარ დაკავებული, ხო? ცურავ კიდევ. მე როგორც ვიცი, ხატავ, ხო? დიახ. ხო და ერთხელ სადღაც აღნიშნე რომ თამაშისთვის დრო არ მრჩებაო და ასეა მართლა? დიახ, თამაშისთვის დრო არ მრჩება. სკოლიდან რომ გამოვდივარ, 5 წუთი მაქვს დრო რომ ბავშვებს დაჭერობენ და ვეთამაშო. არა, სკოლაში მაინც მოძებნი დროს სათამაშოდ. ნუ თამაში დამმნიშვნელოვანია ასევე და. მოდი მაშინ რადგან თამაში ვახსენე, ერთ პატარა თამაშს შემოგთავაზებ. TikTok-იდან დარწმუნებული ვარ, ეს ტრენდი გეცოდინება. ძირითადად ფეხბურთელებს ეკითხებიან, მაგრამ მოდი შენს აქტივობებზე გადმოვიტანოთ ეს შეკითხვები. კარგი? კარგი, მოდი მაშინ კითხავ. ტანვარჯიში თუ ცურვა? ტანვარჯიში. ტანვარჯიში, კაი ბატონო. ტანვარჯიში თუ მათემატიკა? მათემატიკა. მათემატიკა? ვა, ოჩახ. კარგი, მათემატიკა თუ ხატვა? მათემატიკა. მათემატიკა, უშენგენაცვალე. მათემატიკა თუ სიმღერა? მათემატიკა. დედა, გაიმარჯვა მათემატიკა, ოჩახი. ია, მაგარი გოგონა. ძალიან კარგი. თან მათემატიკა ხო როგორ ყველაფერში გამოგვადგება. ხატვაშიც, ტანვარჯიშიც, ცურვაშიც და ჭვიანი გოგო ხარ, ესეთი დამოკიდებულება რო გაქვს. სულ სხვა რამე უნდა კითხო ახლა. აი საჭმელებიდან რას გამოარჩევ? საჭმელებიდან რა გიყვარს? აბა დაფიქრდი. ხინკალი და მწვადი. ხინკალი და მწვადი, აბა რა კაცო. ახელი ხალბატონი ხარ, რა თქმა უნდა. მიხარი, შენ თუ გიცდია რაიმეს გაკეთება, ანუ კულინარიასთან თუ მეგობრობ? დიახ, სახლში აი ძალიან ბევრ რაღაცას ვაკეთებ ხოლმე. ვახშავს ვაწყობს სალათას ვაკეთებ, კვერცხეპურებს ვაკეთებ და ასე შემდეგ. ბატონო, მიჭერია და მე ყველაფერში მიჭერია. ოჯახში. ატო, მოდი ახლა ორი სიტყვით შენს ოჯახზე მოგვიყევი. პატარების დიდ შოუშიც მკითხეს და მე ვთქვი რომ მყავდა ერთი და 2 ძმა, მაგრამ სიამდვილეში მყავს ერთი ძმა. სკოლაში მყავს 2 მეგობარი, რომელიც ძალიან გულთან ახლოს მყავს და მინდა მოვიკითხო ჩემი დედმამიშვილები. მოვიკითხოთ ჩვენ. ჩემი გულშემატკივრია, რომელსაც მადლობა. გულშემატკივრებსაც ძალიან დიდი მადლობა და რადგან ვახსენეთ გულშემატკივრები და აი ეს ჩვენიერი პროექტი, რომელიც მე ძალიან მიყვარს, პატარების დიდი შოუ. თან ძალიან მომეწონა ასევე სიმღერა, რომელიც შენი შეასრულე, თვალსები ეს იყო ტიროლური სიმღერა მუსიკის ანგებიდან, ხო? დიახ. და მოდი მინდა რომ ეს სიმღერა ჩვენი შოუს მაყურებელსაც მოვასმენოთ ახლა. კარგი? კარგი, დიახ. Fox in a tower was a quadrille mountain, lay, hee-hoo. Last time was a good charuta, lay, love. Ho, ho, lay, oh, da, lay, ho, ho, lay, oh, da, lay, ho, ho, lay, oh, da, lay, lay, lay. A prince on a bridge of a castle mounted, lay, hee-hoo. Made on a road with a load to lay, many zombies of tape the hotel, lay, hee-hoo. Men drinking beers from a floater, lay, One little girl a pumping goat and lay, hee-hoo. She yelled out but the lonely goat and lay, Soon her mama with a lemming goat and lay, What I do it for a girl and goat and lay,
back to lonely culture. Lay alone. Soon her mama with the gleaming louder. Lay what I do it for girl and culture. Lay alone. Happy day, oh lady, soon the west of a commentary. Lay alone. დიდი მადლობა კატო ასპანაშვილს, წარმატებები უსურვოთ აი ამ საყვარელ და ნიჭიერ გოგონას.